Ხინვალის საპრეზიდენტო არჩევნებთან დაკავშირებით ევროპის სახლი 2008 წლის აგვისტოს მოვლენების ამსახველ გამოფენას მასპინძლობს. ეთნიკური წმენდის ტოპოგრაფია ასეკვია გამოფენას, სადაც ხინვალის სოფლები ოკუპაციამდე და მის შემდეგ არის ასახული. გამოფენას იძულებით გადაადგილებული პირებიც ესწრებოდნენ. ისინი ცდილობდნენ რუსული აგრესიის შედეგად განადგურებული სოფლის ფოტოებზე საკუთარი სახლები ამოეცნონ. დღევანდელი მონაცემებით რუსულ აგრესიას 127 სოფელი ემსხვერპლა, 125,000 ადამიანი კი დღემდე საკუთარ სახლში დაბრუნებას ვერ ახერხებს. საინტერესო სამუშაო იყო ერთის მხრივ, მაგრამ მეორეს მხრივ საკმაოდ მძიმე რაღა დაგიმალოთ, იმიტომ რომ ძალიან ძნელია ესე ამონტაჟო რამდენიმე ვიდეო, სადაც ჩანს, რომ უბრალოდ გადაგქთელეს და გადაგიარეს და რაღა ის საღამახმათან ყურძენი გაუწყვეტია კახეთში და რაღა ეხა აქ ხო იგივეა. სანარჩენ არ დაბრუნდებით და ბაში შეიძლება რომ ჩატარდეს, როგორც საქართველოს ფარგლებში ეგრე არჩენები, ეს არის უკანონო. რაც განადგურებული არის ჩვენი სოფელი და გული მდგივა რომ კიდევ ასეთ სურათებს უყურებ ხელმეორედ.